და პროგრამები, მომზადდა ტექნოლოგია, როგორ უნდა განხორციელდეს ეს ყველაფერი და აი ახლა დაიწყება უკვე ტესტირების რეჟიმში ამის გამოცდა, რომ თუ რაიმე ხარვეზები აღმოჩნდა, ეს ხარვეზებიც გამოსწორდეს. Ფიქრობთ, რომ ამას არ დასჭირდება ალბათ ერთ თვეზე მეტი. Ჩვენი მოქალაქეების უფლებები უკეთ იქნება დაცული, ვიდრე აქამდე იყო და მინდა იმედი გამოთქვა, რომ მოკლე ხანში კიდევ უფრო უკეთეს მოდელს შევთავაზებთ ჩვენ საზოგადოებას.